შიდა ტურიზმი გახსნილად შეგვიძლია გამოაცხადოთ. ხოლგვარის შეზღუდვების გარეშე და შესაბამისი რეკომენდაციების გათვალისწინებით, ვისაც დრო და შესაძლებლობა გაქვთ, იმოგზაურეთ საქართველოში. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებლობა ხელიდან არ გაუშვა ცოტნე გეგეჭკორმა და გიორგი რომანაძემ და სპეციალურად იმედის კვირის მაყურებლისთვის რამდენიმე დღე ევროპის ერთ-ერთ უდიდეს ეროვნულ პარკში გაატარეს. ბორჯომ ხარაგაულის დაცულ ტერიტორიაზე მუშაობა მარტივი არ არის. ცხოველებისგან თავდაცვა, ექსტრემალური გზებით სამშვიდობოს გამოსვლა და ამინდი, რომელიც საათში ერთხელ შეიძლება შეიცვალოს. შენგან 10 მეტრში მეხი ჩამოვარდეს ან ნისლმა ის გზა დაფაროს, რომლითაც გადაადგილება გიწევს. მოკლედ, საკმაოდ ექსტრემალურ პირობებში მოუხდა ცოტნე გეგეჭკორს მუშაობა. ვნახოთ რა შედეგი დადო მან. სხვა საქართველოს საქართველოში. დედაქალაქიდან სულ რაღაც 160 კილომეტრში, თვალოწვდანელი ტყის მასივებით დაფარულ 15000-მდე კვადრატული მეტრი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ყველაზე დიდ ეროვნულ პარკს ქმნის. სწორედ ამ წერტილიდან იწყება ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი. ასე რომ ჩვენთან ერთად სასიამოვნო მოგზაურობას გისურვებთ. როცა ტყეში გაკვალულ ბილიკს მიუყვები, გრძნობ როგორ ნელ-ნელა იცვლება გარემო და ბუნება შენს შინაგან განწყობასაც ცვლის. ძალიან მალე ხვდები, რომ შენი ფილტვები მსუბუქდება, რადგან ის ეროვნული პარკის განსაკუთრებული ჰავით ივსება. ეროვნული პარკის შესასვლელშივე იგრძნობა, რომ ჰაერი გაჯერებული არის ჟანგბადით. აქ არის მაღალი ტენიანობა, რის გამოც რელიეფი დაფარული არის ხავსითა და მარადმწვანე წიწოვანი ხემცენარეებით და მათ შორის უძველესი არის აი ეს უთხოვარი. სპეციალისტები ამბობენ, რომ ეროვნული პარკის ტერიტორიაზე გვხვდება უთხოვარი, რომელიც აღწევს 1000 წელსაც კი. წყლის, მზის სხივების, სცენარეების და ამ სამყაროს მინიატურული მცხოვრებლების ურთიერთქმედებით ყალიბდება საოცარი კლიმატი, სადაც უნიკალური სახეობის კავკასიური წარმოშობის ხემცენარეები გვხვდება, მათ შორის ისეთებიც, რომელთა წლოვანებაც რამდენიმე საუკუნეს აღწევს. ველური ხელუხლებელი გარემოც უამრავი არსების სიცოცხლის წყაროა. ამ სამყაროში ყველაფერს თავისი როლი აქვს და ცხოველური კვების ჯაჭვში მნიშვნელოვანი რგოლია. ამ ტყის ბინადარი უფრო დიდი არსებები, ძუძუმწოვრები უფრთხიან ადამიანებს, რომელთა მიახლოებასაც ისინი ყნოსვით გრძნობენ. ასე რომ მათ სანახავად ჩასაფრება და სპეციალური ვიდეო ხაფანგების მოწყობაა საჭირო. ახლა ჩვენ გამომონტაჟეთ ეგრეთ წოდებული GSM სისტემის ფოტოხაფანგი, რომელიც პირდაპირ რეჟიმში გადაცემს ინფორმაციას მითითებულ ნომერზე და ჩვენ პოსტფაქტულ ვახდენთ რეაგირებას. ამ შემთხვევაში ეს არის ყველაზე ეფექტური ბრაკონიერობის პრევენციისთვის. გარდა ამისა, ასევე მნიშვნელოვანი დამხმარე ფაქტორია საკვანძო სახეობების მონიტორინგისათვის: ირემი, არჩვი, დათვი, ფოცხვერი. შოთა გოლუბიანიც ეროვნული პარკის რეინჯერია. მისი მთავარი საზრუნავი ადამიანის მავნეზე გავლენისგან ტყისა და მისი ბინადრების დაცვაა. მავნებლები, რომლებიც ვერაცნობიერებენ ამ ბუნებრივი მემკვიდრეობის ფასს, ტყეს ძალიან ბევრი ხავს და ეს ვიდეო ხაფანგების მიერ დაფიქსირებულ კადრებში ჩანს. მაგრამ კანონს და სასჯელს შერაკ ვერავინ გაექცა. წინ რამდენიმე საათიანი რთული გზა, რომელიც ორ ნაწილად იყოფა. პირველი ნაწილი დღეს სპეციალურად მოწყობილ ტურისტულ თავშესაფართან დასრულდება. საბოლოო დანიშნულების წერტილი კი ლომის მთა.
სადაც უკვე ხვალგამთენი ისასავალთ და თუ კი ამით შეგაგვიმართლებს საოცარ ხედებსაც ჩვენ უკვე 4 საათ ნახევარია მოვდივართ როგორც ხედავთ ამიდი გაფუჭდა მაგრამ თითქმის უახლოვდებით დანიშნულების წერტილს ბორჯომში ვიყავით 852-ზე ახლა ჩვენ უკვე ვართ 1900-ზე და ეს არის ის ადგილი სადაც გავშლით კარვებს და გავათენებთ ღამეს უამინდობამ ჩვენი გეგმები ცოტათი შეცვალა პარკის ბინადარი ცხოველების ჩვენი კამერებით გადაღება გაგვიჭირდება რადგან ამინდი აერია და ეჭქვეშ დგება მოგზაურობის მარშრუტიც მოცნა მოგვიწევს და მოასწარით მანამდე კი ერთი შენიშვნა თუ კი გაწვიმდა და ნალექს ჭეკაქუხილით დაერთო ხის ქვეშ ნუდადგებით და შემაღლებულ ადგილზე ყველაზე მაღალი თქვენ მოიქნებით ცირე ვახშმის შემდეგ წვიმომაც გადაიღო და ტყეშიც გავდივართ. იქნებ პარკის ოთხფეხა ბინადრებს მათთვის შოულ ადგილებში გადავაწყდეთ. რეინჯერებმა სულ რამდენიმე წუთის წინ დააფიქსირეს ნაკვალევი, რომელიც სავარაუდოდ ეკუთვნის ირემს. მათ სულ ახლახანს დატოვეს ეს ტერიტორია. რეინჯერები ნაკვალევის ფოტოებს ტვირთავენ სპეციალურ პროგრამაში. სადაც ამ ტყის ბინადართა მონაცემთა ბაზაა დაცული. რის შემდეგაც ამ ადგილის შორიახლოს კიდევ ერთ ვიდეო ხაფანგს ვწოვებთ. იმ იმედით, რომ ირმები აქ ჩვენი წასვლის შემდეგ ისევ დაბრუნდებიან. ჩვენმა მცდელობამ გაამართლა. ვიდეო ხაფანგებით ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის დაფარული ნაწილი იმედის კვირის მაყურებლისთვის თვალსაჩინო ხდება. ირმები ზუსტად იმ ადგილზე, სადაც ჩვენ ვიდეო ხაფანგი დავტოვეთ. რეინჯერების მიერ სხვა ტერიტორიაზე დატოვებული ხაფანგი აფიქსირებს მურა დათვს. მაჩვი. საბედნიეროდ ფოტოხაფანგებით გადაღებული ცხოველების სამსახველი ვიდეო მასალა ამ კონკრეტულ ეროვნულ პარკში მრავლად მოიპოვება. წარმატებული ვიდეო ნადირობის შემდეგ გამთენია დილის 4 საათზე. ჩვენი მოგზაურობის ყველაზე რთული გზა იწყება ლომის მთამდე. წვიმის გამო საფრთხე კიდევ უფრო მომატებულია. მიუყვებით ტალახიან ციცაბო და დამრეც ურთულეს რელიეფს ეროვნული პარკის ტყის მასივში. ამ კონკრეტულ ადგილზე რელიეფი 70 გრადუსიანი დახრილობისაა, მაგრამ პროფესიონალი რეინჯერებისთვის ეს დაბრკოლება გადალახვადია და დანიშნულების ბოლო წერტილამდე ცოცხლები მივდივართ. ზღვის დონიდან 2200 მეტრი. ეს არის ლომის მთა, დაცული ტერიტორიების სააგენტოს რეინჯერების დამსახურებით იმედის კვირა იყოფება ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის უმაღლეს წერტილში. მოკლედ შეგიძლიათ უკვე რომ დატკბეთ ამ ულამაზეს იხედებით. კანთიადი უპროსითაობა ახალგაზრდა რეინჯერებთან ერთად მუდმივ დაკვირვებაშია. ადამიანები, რომლებიც არიან მცველები გარემოსი, რომელიც აცოცხლებს ჩვენს ბუნებას და მთლიანად დედამიწას. ამ ადამიანების საქმიანობა ბუნების სიყვარულია. აქ რო ვარ, მაგალითად საერთოდ აღარ მინდა ხოლმე და მავიწყდება რომ უნდა წავიდე. საათობით ვზივარ და ვიყურები აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ, დასავლეთიდან სამხრეთისკენ, სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენ და ვარ ამ მუდმივ დაკვირვებაში და ამ სასწაულ სილამაზის ყურებაში. ახლავდის ბუნებას მოფრთხილება უნდა. სწორედ ამიტომ ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ცეცხლის დანთება სპეციალურ ადგილებზეა ნებადართული. იმისთვის რომ პარკის ტერიტორიაზე იმოგზაუროთ და დარჩეთ, აუცილებელია წინასწარი რეგისტრაცია და ეს დაცული ტერიტორიების სააგენტოს ეროვნული პარკის ადმინისტრაციის ვიზიტორთა ცენტრში უნდა გააკეთოთ. ეს არის 64 დედამიწაზე. და ვფიქრობ რომ ეს 64 ბევრი ქართველისთვისაც ჯერჯერობით უცნობია
აღმოუჩენელი. დაცულ ტერიტორიებზე ახლა მოგზაურობა ყველაზე უსაფრთხო და საჭიროა. Მით უმეტეს რომ სუფთა ჰაერი აჯანსაღებს ჩვენ სპილტებს, რომელსაც ასეთ საფრთხეს უქმნის გლობალური COVID პანდემია. საქართველო ბიომრავალფეროვნებით, თავისი უნიკალური ბუნებით ევროპაში მართლაც გამორჩეული ქვეყანა. ასეთი მრავალფეროვანი ბუნება ევროპის ასეთი ჰავის არც ერთ ქვეყანას არ გააჩნია და აქ შეგვიძლია თამამად ჩვენ ვიმოგზაუროთ დაცულ ტერიტორიებში. ასე მთავრდება ჩვენი ძალიან მოკლე მოგზაურობა ეროვნული პარკის ტერიტორიაზე. ეს მოგზაურობა მოკლეა, რადგან თავად პარკის ტერიტორია ჩვენი ქვეყნის 1.5% შეადგენს და ცხადია ორი დღე ამ საოცარი სამყაროს გასაცნობად ძალიან ცოტაა. ფაქტია, ეს საოცარი ბუნება ჩვენი ქვეყნის შუაგულში, ჩვენი საგანძურია. აი ესეთი ბოლომდე ჩვენს რომ არ გვინახავს და არც თქვენ. ასე რომ დაგეგმეთ ზაფხული სწორად და ბორჯომ ხარაგაულში აღმოაჩინეთ სხვა საქართველოს საქართველოში. Ну, я...